Გითხარით რა განწყობით ადევნებთ თვალს პროცესებს, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს და როგორია თქვენი და საქართველოდან ემიგრაციაში წასული სხვა ადამიანებს იძულებით თუ სხვა ტიპის ემიგრაციაში წასული ადამიანების ასე თქვათ წვლილი იმაში, რომ მათ შორის დასავლურმა ინსტიტუტებმა, საზოგადოებებმა უფრო მეტი გაიგონ იმის შესახებ, რაც საქართველოში ხდება. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის, მინდა ქედი მოვიხარო ყველა იმ ადამიანის წინაშე, რომლებიც ამ აქციებში ღებულობენ მონაწილეობას, ასეთ მძიმე დღეებში და ასეთ თულ პირობებში უწევთ ბრძოლა. ქედი მინდა მოვიხარო ყველა ჟურნალისტის წინაშე, რომლებიც ამას, რა ვიცი, სიცოცხლის ფასად, ასე შეიძლება ითქვას, აშუქებთ და რა ვიცი, ძალიან მძიმე საყურებელია, ახლა მინდა გითხრა, რომ ემიგრაციის უდიდესი ნაწილისთვის ძალიან მძიმე საყურებელია ეს ყველაფერი, რაც ხდება ამ წუთას საქართველოში. აი მე ჩემ თავზედაც და ალბათ ყველა ემიგრანტის სახელით შემიძლია გითხრათ, რომ ცრემლებად ვიღურებით, როცა ვუყურებთ, როგორ ცემენ ახალგაზრდობას, როგორ იჭირავენ, როგორ ცემენ ადამიანებს, როგორ სწამლავენ და ასე შემდეგ და აი ფიზიკურად არ შეგიძლია მათ გვერდში დგომა. ეს არის ძალიან დამდგუნველი ჩემთვის პირადად და როგორც ვესაუბრები სხვა ემიგრანტებსაც, მათთვისაც ძალიან დამდგუნველი ეს ყველაფერი, რომ ვერ ახერხებენ ამ ადამიანების გვერდში ყოფნას. მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ემიგრაციაში მართლაც ძალიან ბევრი საქმე კეთდება იმისათვის, რომ ეს გამარჯვება მოახლოვდეს. შემიძლია გითხრათ, რომ აი სხვადასხვა ემიგრაცია მოახერხა ის, რომ სხვადასხვა პლატფორმის, სხვადასხვა მიმართულების ორგანიზაციები გაერთიანდნენ და ჩამოაყალიბნენ საერთო ორგანიზაცია, რომელსაც ქარები ქვია და მათი დამსახურებით არ არსებობს შაბათკვირა, არ არსებობს თითქმის უკვე ევროპული და ამერიკული, კანადური ქალაქები, ინგლისი, სადაც არ ჩატარებულა აქციები და აი ხალხმრავალი, მრავალრიცხოვანი აქციები, რომელიც არასდროს არ ჩატარებულა, მგონი მთელ ევროპაში რა, იმდენად ხალხმრავალია ეს აქციები და იმდენად შინაარსიანი და მებრძოლი არის და თუნდაც უკანასკნელი, აგერ უკანასკნელი ჩემთვის, აი ბოლო აქცია რომელიც ქონდა ბრიუსელში, ჩატარდა მარში ევროპარლამენტიდან ევროკომისიამდე, უამრავი ქართველი მონაწილეობდით და ვთვლით, რომ რაღაც ამან დადებითი შედეგი მოიტანა. ნამდვილად ესია, ჩვენც ვაშუქეთ აი ამ ქართველი ემიგრანტების აქციებს ევროპის. რისი თქმა მინდა, იცი ბატონ გოგი, რომ ამას მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, დასავლური საზოგადოებრივი აზრის მობილიზებისთვის, ადგილობრივი ელიტებისათვის, ასე ვთქვათ, გარკვეული ბიძგის მისაცემად, მაგრამ არანაკლები მნიშვნელობა აქვს აქ საქართველოში მყოფი ადამიანებისთვის. რუსთაველის გამზირზე, ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმში, გორში, ახალციხეში, ხაშურში გამოსული ადამიანებისათვის, იმიტომ რომ მთელი საქართველო დაცლილია და როდესაც ისინი ხედავენ, რომ მათი ოჯახის წევრები, მათი ნათესავები, მათი მეგობრები უზარმაზარი სირთულეების გადალახვის პირობებში უცხოეთში ცხოვრება ამ ხალხისთვის, ამ ადამიანებისთვის ადვილი არ არის, რამხელა მანძილებს ფარავენ, რას აკეთებენ, ხო? და აი ამ ძალისხმევას ჩვენ აქ რო ხედავთ, ამას ჩვენთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და თქვენ მადლობები დაიწყეთ და მე პირიქით მინდა უთხრა მადლობა ქართულ ემიგრაციას იმ აქტიური თანადგომა მონაწილეობისთვის. ჩათვალეთ, რომ თქვენ გახართ ეხა რუსთაველის გამზირ, ჩათვალეთ, რომ თქვენ არანაკლებად იბრძვით იმისთვის, რის გამოც აქ მყოფი ადამიანები აი ამ რეჟიმს უპირისპირდებიან. ჩემი შემდეგი კითხვა არის თქვენი შეფასებით, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ გამოსტილი პოლიტიკოსი ხართ, ბევრი რამის მომსწრე საქართველოში და რა ტიპის რეჟიმი მივიღეთ? აი რასაც თქვენ უყურებთ, სისასტიკის რა მასშტაბებსაც ეხა ჩვენ უყურებთ. ვინ არის ეს ხალხი და რა ტიპის რეჟიმთან გვიწევს დაპირისპირება და რა ფაზაშია ახლა? ბატონო გიორგი, თქვენ ძალიან კარგად გასწორთ, რომ მე მიშა სააკაშვილის ოპოზიციაშიდაც ვიყავი, რა თქმა უნდა, მაშინაც მოვწანული ვარ, თქვათ, გაზით, მაშინაც დარბეული ვარ აქციებზე, მაგრამ მე ასეთი სისასტიკე რაც ახლა ხდება, მე ნამდვილად არ მინახია
და არ ვიცი ახლა ალბათ პინოჩეტი მახსენდება რომ მოდიოდა და მაშინ რომ პირდაპირ სტადიონზე დახოცა ხალხი და იგი თითქმის იმისოლა რა თითქმის იმისოლა რაღაც სისასტიკეს სწავლეს ეს ადამიანები და ნუ ამ 4 წელიწადში როგორ მოახერხა ამდენი ზომბირებული ადამიანის შეგროვება და პოლიციაში მიყვანა ნუ ჩემთვის არის არ ვიცი რა ამოუხსნელი არის და კატასტროფულია რა ეს არის უკვე აი ძალიან დიდი სისასტიკე და აი ბოდიშვილი ახლა ანეკდოტის სახით ვიდა რომ თქვა გურული თოფს ესვიშიც და ვერ გაარტყამს გაფრინდება და ჩემი ხელი და ტარიხა რომ და აწი იფიქრეო აწი იფრინე რამდენიც გინდა აი ზუსტად ასია ჩვენ ხელისუფლების ხელი და ყველანი ვარკვდრები ვინც აქციაზე დგას ამ წუთას ყველანი არის მტარი ხელისუფლების ხელიდან იმიტომ რომ მოქნეული და მოზომილი არ არსებობს და არ არსებობს იმის გარანტია რომ ისე რომ მოიქნებ ბავშვს და ისე რომ წიგს ჩაარტყავ წაქცეულ ადამიანს რომ აი ის ცოცხალი დაჩება ამის გარანტია სად არსებობს საერთოდ და ჯერ არ ვიცი რა 9 აპრილს გამოწირენ ბოლო რუსებმა ერთი კვირის ხელწლის მერე თუ რა ნივთიერებებით მოწამლენ ბავშვებს ახალგაზრდობა მაშინ და ჩვენი როგორც მე ვიცი ჯერჯერობით კიდო არაცხადებენ თუ რა დოზით გოურიენ ამ წყალში ეს საზიზრობები რა ეფექტია რა ნივთიერებებია რა შედეგს მოიტანს შემდეგში და Facebook-ზე ხშირად რო ვკითხულობ უკვე რაღაც სიმპტომები უკვე ბავშვებს დაწყებულიან ესე თაობა გაწირა სიკვდილისთვის რო არ ვიცი ამას რა უნდა დავარქვა საზმი სადიზმი დიქტატურა აი ეს უკვე დიქტატურაზე მეტია მგონი რა არ ვიცი რა არ ვიცი მე ალბათ სიტყვებიც არ ყოფნის ახლა ზუსტად თქვა თუ რა არის ეს დღეს რაც ჩვენ თავს ხდება არ ვიცი და მიწის ბატონო გიორგი ამის ყველაფრის შეფასება რა ბატონო გიორგი მე მოვკარი თვალს თქვენს მიმართვასავით იყო რაღაცა ბერა ივანიშვილის მიმართეთ ბიძინა ივანიშვილის ვაჟს და სხვაშორის თქვენს გარშემო გადამხდარი მთელი ეს პერიპეტიები ამაზეც მინდა რომ ორივე სიტყვა თქვათ იმიტომ რომ თქვენ ნებაყოფლობით ემიგრაციაში არ ხართ ფაქტობრივად იძულებული იყავით რომ საქართველოს დაგეტოვებინათ რომ აი იმ მიმართვის შინაარზეც რა მიზანს წარმოადგენდა ეს რატო გადაწყვიტეთ რომ მიგემართათ და რა შინაარსის იყო ნუ ჩვენ თუ ეს პროცესი არ შეჩერდა ეს მიიყვა საქართველოს ყოფნის საკითხი დგას რა ასე რომ ვთქვათ მოკლედ და მე ვთვლი რომ ბერა ივანიშვილის გარშემო ის ნაძირლები რომლებიცაა შეკრებილი ზარქუა იქნება იგი თუ ვისაც ელაპარაკება ის საერთოდ ღარიბაშვილია კობახიძეა მდინარაძეა თუ ვიც არის ისინი ამ რეალობას არ ეუნებიან და ვერც გაბედავენ რამეს თქმას და მათ საერთოდ არ გამოუცია ცხოვრებაში თუ რა არის აქციაზე დგომა და რა ჟილკა ბოდიში ამ რუსული სიტყვისთვის რა ემოცია რა ენერგია რა ვაშკაცობას გაძლევს ეს და ამას ვერ საუხსნიან ახლა ბიძინას და არც ბიძინა მიცის ეგი და გონია რომ გატეხავს მაგრამ მე ხო ეს ჩემ თავზე მაქვს გამოცილი შევანაძის ჩამოგდების დროსაც მიშა ჩამოგდების დროსაც და ბიძინამდე მანამდე აქციებდა და რა ვიცი ეს ხო მე ვიცი და მინახია რომ ამის გატეხვა არ შეიძლება ამას ახლა ისინი არ აუხსნიან და ვთვლი რომ ოჯახის წევრები რომლებიც ნამდვილად დაიჟებიან იმისათვის რომ მამამისი ამ საქციელ ჩადის მათ აუხსნა და მათ უთხრა რომ მოდი თქვენ ელაპარაკეთ მამა თქვენს რომ ბერა თქვენ შენი ტონა თანაბიჭებს აი შენი ტონა გოგობიჭებს უწყამეს სასტიკად წირავენ სასიკვდილოდ და თან უკვე უყურებ რომ ევროპა ამერიკა ყველა გასაგზირება არცაც საცხოვრებელი არ გექნება და თუ ეს დროზე არ შეაჩერე შენაც მამა შენის გადამკიდე არცაც საცხოვრებელი არ გექნება და ამიტომ მოდი რა იმოქმედე ქალბატონ ეკას მიმართე და ბერას შვილებს მიმართე. თან თქვენ ძალიან კარგად იცით, ერთი ამერიკაში ცხოვრობდა, ერთი საფრანგეთში ცხოვრობს, უტა თვითონ ბერა ახლა დადის ყველგან სადაც უნდა. ხო და თქვენ ძალიან კარგად იცით რა ცხოვრება ეს ევროპა და რისკენ მიგვაქანებს მამაშენი. და მოდი შეაჩერე და მე პირადად გიხდი ბოდიშვ არა იმიტომ რომ მეშინია, მით უმეტეს ბელგიაში ახლა რა ის მეშინია.
არამედ მეც ვთვლი თავს დამნაშავედ, თქვა არ უნდა მეკადრებია ის, მე ვდგამ ნაბიჯი. მოდი შენს გადადგი ხალხისკენ ნაბიჯი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ქალბატონო ეკა თქვენი შვილების ბედიც წდება იმ ბავშვებთან ერთად. და ისე ნუიზამთ, რომ თქვენ შვილებს ჩილეთ, კორეის, საბერიმისი, ბელორუსის და რუსეთის გარდა საცხოვრებელი არ ქონდეთ. იმიტომ მათ კაი ცხოვრება ნახული აქვთ. მათ ძალიან კარგად იციან ევროპაში ცხოვრება რა არის და ცოტა ბელარუსიაში და რუსეთში ცხოვრება გაუჭირდება ჩემი აზრით, რა ვიცი. მე ასე მგონია და აი მართლა ვთხოვ ჩვენ რო თავი დავანებოთ თქვენ შვილებზე იფიქრეთ. თქვენ შვილებზე იფიქრეთ და სწორი რჩევა მიეცით ბატონ ბიძინა ივანიშვილს რომ გადადგას ნაბიჯი რომ ეს ქვეყანა დაწყნარდეს, დამშვიდეს, წავიდეს ევროპისკენ, განვითარდეს დემოკრატია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა ვიცი, ახლა მე მე გასაგები გასიშაც გიფი მუხრებშიდაც გივარდები, ოღონდ შეაჩერე ეს ყველაფერი, რაც ამ წუთას ამ ქვეყანაში ხდება. იმიტომ რომ დინარაძე და ზარქუ ახლა ბიზნეს არ ეტყვის რეალობას, ხო ესო გამორიცხულია. ბატონ გოგი და ბოლოს ან დაგემშვიდობებით საქართველოს თქვენი დაბრუნების ასე თქვა წინაღობები, ბარიერები რა არის და რით შეიძლება მოგვარდეს, ამაზეც მინდა მოგცეთ საშუალება რომ ვისაუბრო და დაგემშვიდობებით. მაგრამ მანამდე მე დღეს სხვადასხვაშორის ერთ ორ წუთი ან რაღაცას გავაკეთებ განცხადებას თუ შეიძლება მე დღეს დამის კავშირდენ სტრასბურგიდან სადაც ახლა უამრავი მეგობარი ყავს, უამრავი ნამცრობი ყავს ევროსაბჭოშიდაც და ევროპარლამენტშიდაც და გამაფრთხილებ და მითხრენ ასეთი რამ რომ ეს ბრესტი რომელიც ჩამოვიდა ევროსაბჭოს მდივანი მთელი კვირის განმავლობაში მასთან იყო საქართველოს ელჩი საფრანგეთში ვინც არის გვარიც არ ვიცი და არც მაინტერესებს და აწყობდნენ გეგმებს და ძალიან ნიშანდობლივი და ცუდის ნიშანია ის რომ ჩამოვიდა იმ დროს როცა მაგ არ იმყოფება ქალბატონი სალომე და არ ხდება მას ამისი ხაზგასმა რო შეხვედრო და ეს იგრებოდა ხაზგასმა რომ ისაა ლეგიტიმური ამიტომ ეს ცოტა საფათო თემა არის და ყველას მინდა მივმართო მაგ ოპოზიციასთან რომელსაც ყველა პირებებს შეხვედრას რომ უნდა დავხვდეთ კაცრად უნდა დავხვდეთ მომზადებულები და არავითარი 2020 წლის შეცდომები არ უნდა გავიაროთ აგერ ჩემს უკან ყოველდღიურად რო ვდგები უყურებ ამას აი არ დაგავიწყდეთ აი ეს არის ნაცემი ადამიანების სურათი რომელიც აღარ ყველა არ არის ხო აი ეს არ დაგავიწყდეთ სალამ მოლაპარაკების მაგიდასთან დაждდებით ვინმესთან და მოგიწოდეთ სიფრილისი ძალიან ცუდ დროს ძალიან ცუდი მიზნები ჩამოვიდა როგორც მე მაქვს ინფორმაცია სტრასბურგიდან ახლა მინდა აქედან კიდევ ერთხელ მიმართო საქართველოს პრეზიდენტს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს მე ვარ პოლიტიკური და პოლიტიკური იმით ვარ ხო გალწამოსული 4 წელი მაგ მოჟილი ციხე მაგ რო ჩამოვიდე კამერიდან უფრო ნაკლებს საქმეს გავაკეთებ ვიდრე ემიგრაციიდან მაგრამ თელი სული და გულით აი ტირი ვარ ყოველგამე ყოველგვარი რაღაცის და იმის გარეშე ტირიოდი ყოველგამე როცა უყურებდი როგორ უტყამდნენ ბავშვებს და მე აქ ვარ ამიტომ თქო ქალბატონ სალომეს რომ არა მარტო მე სხვათაშორის ყველა პოლიტიკური ნიშნით გასამართლებული ადამიანები ვინც არის ციხეში და ასეთები ძალიან ბევრი არის სხვათაშორის ამ 5 წლის მანძილზე გასამართლებულები რომლებიც ციხეებში არიან შეგვიწყალოს ის ადამიანების სულ და მოგცეს საშუალება მე პირადად მოგცეს საშუალება ვიდგე იქ სადაც ახლა ამ წუთას საქართველოს ბედი წდება მე ამას შევწინე ჩემი სიცოცხლე მე ამისთვის ვიბრძოდი მე ამ საქმეში ვარ 88 წლის მერე და მე მინდა რა ვიყო მაგ ყველაფრის მონაწილე მიუხედავად იმისა რომ ვიცი ჩამოსვლის დროს არც ხელგაშლილი დამტება ქართული ოცნება და შეიძლება სემის ობიექტის გავწე შეიძლება ხელაღმადაჭერის ობიექტის გავხდე მაგრამ მე მაინც უკვე აღარ მიძლებს აღარ მიძლებს აი ვიჟგავარ ვერავარ რა და აი მინდა რა დაბრუნება და მაგ ბრძოლებში მონაწილეობა რატო რამე თუ ესაა ჩემი სიცოცხლე და მეტი არაფერი და თო ქალბატონ სალომეს შეგვიწყალოს
ყველა პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული ადამიანები, ვინც კი არ ამდენიც კი მაგ ქვეყანაში გაგვათავისუფლოს, რათა გქონდეს ბრძოლის საშუალება. მადლობა ბატონ გოგი, დაგემშვიდობებით.